31 დეკემბერს 21 საათზე როცა ყველა საუკეთესო მოლოდინშია პირველად პირველი არხი წარმოგიდგენთ წლის საუკეთესო დაჯილდოვების საზეიმო ცერემონიას ვინდა იმსახურებს საზოგადოების აღიარებას და საზოგადოებრივი მაუწყებლის ჯილდოს მოდით გავიგოთ საზოგადოების აზრი. ძალიან მნიშვნელოვანი ნომინაცია. დროა გამოვავლინოთ. წლის ყველაზე მნიშვნელოვანი მოვლენა. ისე ამონეთ. არაჩვეულებრივი მუსიკალური სანახაობით. გაიზიარეთ გამარჯვების სიხარული. წლის საუკეთესო. ნახოთ ვინ არის გამარჯვებული. ამ ნომინაციაში გამარჯვებულია. ჯილდო გადაეცემა. და შეხვდით ახალ წელს საუკეთესო განწყობით. 31 დეკემბერს. 21 საათზე. Წლის საუკეთესო პირველად